ჩემს სკოლაში რემონტი გააკეთეს სააკაშვილის მეფობის დროს. გავიხედე და მოდის კაცი და მეუბნება, ამ დღეებში ეხლაო სააკაშვილი მოვაო, ლენტი უნდა გაჭერა შენთანო. სულხანი დაჭერილია და ვაგინებთ სააკაშვილს. როგორი საქმეა, მე თამაზ მოლაშვილმა სააკაშვილი რომ მოვა, აუცილებლად უნდა ხელი ჩამოვართო, ა? ვის არ თხოვე, იარაღი, რამე, ყველაფერი და იყო საშუალება რომ იარაღიც ამეღო და განწირული ვიყავი იმ დღეისთვის მე, რომ მოვა და ხელს გამომიწოდეს ჩემ თავსაც და მაგასაც მიყოლებით მეთქი. იმიტომ რომ სულხანი არ იყო იმის ღირსი სააკაშვილისაგან. გადის ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე არა და მესამე მასივში თამაზ ქლებაძეა მესამე სკოლის დირექტორი. იმასაც რემონტი გაუკეთეს. თაზო მეუბნება, აღარ ინერვიულო, ეხლა მოვიდინენო შმონი გააკეთეს და ჩემთან მოდისო ვიღაცამ გადააფიქრებინა ეს სულხან მოლაშვილის მამა რაღა მანდ უნდა გაჭრა ლენტი, წადი და იქ გაჭერიო და ამც და მეც და მაგასაც, თორე ეხლა კი არ ტრაბახობ და აქ სატრაბახო რა არის რა. მე თავი გადადებული მქონდა და იარაღიც მქონდა. არც მაგას გავახარებდი, არც ჩემ თავს.